У наших стран имеется. Русетис Сагарео сатмета министрис Сергей Лавровис განცხადებით მოსკოვსა და ლონდონს აქვს რესურსი ყველა არსებული პრობლემა მოაგვაროს და თანხმობით განაგრძოს სამომავლო ურთიერთობები. ფიქრობ ეს შეხვედრა ყველა მიმართულებით შედეგიანი იქნება. დღეს ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა განვაგრძოთ ის პროცესი, რაც ბოლო დროს გართულდა და ფაქტობრივად შეწყდა. განაცხადა სერგეი ლავროვმა ბრიტანელ კოლეგასთან დიალოგის დაწყებამდე. რუსეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელმა ისიც აღნიშნა, რომ ორ ქვეყანას შორის საერთაშორისო არენაზე თანამშრომლობის შესახებ შეთანხმება მიღწეულია. ჩვენ მჭიდროდ ვართ დაკავშირებული დიდ ბრიტანეთთან არაერთ საერთაშორისო მნიშვნელობის საკითხის ფარგლებში, აღნიშნა მან. თავის მხრივ მილიბენდმა იმედი გამოთქვა, რომ ეს შეხვედრა ურთიერთობების გაღრმავებისთვის დადებით ეფექტს მოიტანს. დევიდ მილიბენდი, რომელიც მოსკოვში ორდღიანი ვიზიტით გუშინ ჩავიდა, პირველი ინგლისელი დიპლომატია, რომელიც 2004 წლის შემდეგ რუსეთს ეწვია. ურთიერთობა ბრიტანეთსა და რუსეთს შორის ლონდონში ალექსანდრე ლიტვინენკოს მკვლელობის შემდეგ დაიძაბა. ამის პასუხად რუსეთმა ბრიტანული საბჭოს ოფისების დახურვის გადაწყვეტილება მიიღო.